გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით დავბრუნდით unboxing ფორმატში და დღეს ოდნავ განსხვავებული დღეა. ესე იგი, ესეთი ტრადიცია მინდა რომ აღვნიშნოთ და დავაფუძნოთ, როცა Amazon-დან ჩამოვა ხოლმე ამანათები, მინდა რომ თქვენთან ერთად გავხსნა ხოლმე რა. Ეს ამანათები იქნება ჩემი პირადი, თუ კოპტერის რაღაც ტექნიკა, თუ რა ვიცი, რამე თუ ჩამომივა Amazon-დან და რასაც შევძლებ, თქვენთან ერთად გავაკეთებ unboxing-ს და შესაბამისად დღესაც მინდა ერთად ნახოთ რა ჩამოვიდა. მეკი ვიცი რა შევუკეთე ბევრი რაღაცა, მაგრამ რეები ჩამოვიდა კონკრეტულად არ ვიცი, ამანათები არის რაღაც კონკრეტული რაოდენობით და თქვენთან ერთად გავხსნი და მოკლედ გავველი ამ ყველაფერს რომ რაღაცა მარტივად და ჩქარა მოვაწოთ ეს ყველაფერი. მაშასე პირველი რენდომ ამანათი. ცოტა ისე ისროლე რა, ძმაო რა. პირველი რენდომ ამანათი ნახოთ რა არის. ესე იგი მივხვდი XYZ printing. ესე იგი, ჩვენ შევუკეთეთ ჩვენი 3D პრინტერისთვის ახალი extruder, თუ როგორ იქნება. ესე იგი, თავი და ის მოწყობილობა, რომელიც რეალურად ადნობს 3D პრინტინგისთვის მასალას და უშვებს ინფორმაციას, როგორშიც ჩვენ გვინდა. გავხსნათ, მას აქ დავყრი, ყველაფერს დავაგროვებ. მოკლედ, ესეც ასე, აი ეს არის ის წვრილ თავი, საიდანაც გამოდის გამდნარი მასალა, ეს ყენდება 3D პრინტერში. მაგალითად ვიდეო შეიძლება გქონდეთ ნანახი 3D დაპრინტული მოტო. ზუსტად აი ესეთით არის დაპრინტული, ჩვენი ძველი მწყობრიდან გამოვიდა და შესაბამისად ეს ახალი მიყენდება ხვალიდან და გავაგრძელებ რაღაცეების დაპრინტვას. ესე იგი, ამას ჩავაბრუნებ, ამას გადავაგდებ, თავდებ და გადავიდეთ next ამანათზე. სროლელი მყავს გამოსაცვლელი რა. სივებს მივიღებ ახალს სროლელებზე. ესე იგი, სუბუქია ეს რომელია? ესე იგი, ნახოთ რა არის. ალბათ მივხვდი. მოკლედ ეს იქნება Winchesteri, რა თქმა უნდა. ეს არის ლეპტოპის Winchesteri, ჩვენი ერთ-ერთი ლეპტოპისთვის, რომელსაც ვიყენებთ სამონტაჟოდ. გამოვიწერეთ Winchesteri. რომ გავზარდოთ მეხსიერება, რა თქმა უნდა, SSD 1 TB-იანი SSD, რომელიც გაზრდის მეხსიერებას ვინ ლეპტოპზე. ძალიან კარგი, ამას ჩავაბრუნებ, უკან და ხვალე ამასაც დავაყენებ. ჩავდო. გადავდოთ. Next ამანათ. სტავლობს ნენელა. ესე იგი, შემდეგი, ეს რა არის? ო, მოდი ნახოთ, მეც არ ვიცი ნამდვილად, რო არ მოგატყუოთ. რადებს შავყოთ შე. ფილტრები. What is it? Small rig folding tool set with screw. ეს ძალიან მაგარი რამეა, ხალხო. ეს გამოვიწერე პერსონალურად ჩემთვის, თუ ეს ის არის. მოკლედ, ეს არის ჩემი პერსონალური small rig-ი. გონი. აი მძიმეა და ეგ არის. ხო ეგ არის. რა პატარა, უფრო დიცვიროდი. არა კაია. ჰელო. ამას ჩავიდებ ჩანთაში და სულთან მექნება, იმიტომ რომ ხშირად მჭირდება ხოლმე რეისინგის ამბავში იუცნები. ატუერკა, ეს ვაფშე ხავიანი, რაღაც პატარა შეიძლება და ეს არ ვიცი რა არის, მაგრამ რაღაც ამოსაღებია. ძალიან კარგია. თან აქეთ რეზმები აქვს რაღაცების შესანახად ან რაღაცების გასაკეთებლად. Small Rig-ი ესეთი ბრენდია, რომელიც ესეთ რაღაცებს აკეთებს და ძალიან კარგია. გამისორდა, ეს მართლა გამისორდა. ამას არ დავა. ამათ კი ფიჩერს გავუნაწილებ. გაწყობთ? ამას მე დავიტოვებ. აჰა. Next, Amanatos. ეს რაღაცა მძიმეა და მძიმეებს დიდი უდარით ნუ მესვრი. მაგრამ საიდან იხსნება, ვინ იცის? ო, ეს საინტერესოა რა არის? აუ, ეს ამდენიმე ერთად არის. Cool, ეს გამიხარდა. ეს გამოიცანით რა არის, აბა თუ მიხვდებით. ვერა, შანსი არაა, ხო? გამორიცხულე. მოკლედ, ამას ვერც მე გამოვიცნობდი, რომ არ მენახავ არ ეზინისა თან ძალიან კაია. ეს არის მეგობრებო, snowboard-ის საკიდი კედელზე. სნოუბორდები სახში რომ აქვს ჩემი და თეოსი, რომელიც ხან ლოგინის ქვეშდებს, ხან ჩემს ოთახში, სამუშაო ოთახში და ხან თავზე მხვდება და თან ხან კედელზე ვარდება. ამას დავამაგრებ. უფრო პატარა ჩანდა Amazon-ზე, არადა ძალიან ძლიერი არის, არ მეგონა ესე თუ იქნებოდა. ამას დავამაგრებ და კედელზე ძალიან ლამაზად გავაკრავ და მე აუცილებლად განახებ რომელიმე ვიდეოში გამოჩნდება. თან საკმარისად გამომიწერია. 1 და 2. აა, 2-ს არის რა, 4 უნდა იყოს. შემდეგი
Რა თქმა უნდა, card reader, ეს არის Inkstone-ის card reader-ი. Вот ესეთი უკვე 3 ცალი გვაქვს. კი არა, და 2 ცალი გვაქვს და 3 გვექნება. Card reader-ი საკმაოდ სწრაფი card reader-ია, თან ანათებს, გვიხარია, მოგწონს და მასალების გადასაწერად აუცილებელია. Next. HDD Caddy. Ah. ეს არის HDD-ის გადამყვანი. აი ეს Winchester-ი რო ვიყიდეთ ხო, უნდა ჩავაყენოთ ლეპტოპში. ლეპტოპში ადგილი არისო შესაბამისად. CD drive, CD-ის წამკითხველის ადგილას ჩავსვამთ ამ გადამყვანს, აი ესეთი გადამყვანია, რომელშიც უკვე ჩავდებთ SSD-ს. ამით დაუჭერთ, ან ამით და დავამატებთ ეხსიერებას, გავზდით, გავაძლიერებთ ჩვენს ლეპტოპს. ძალიან კარგი რამე არის, ტყუილად ხა CD-ს მინიყენებს, შესაბამისად პრაქტიკული დანიშნულება მოუძებნეთ მაგ ადგილს. ეს აკეთ და ჩემი ყველაზე ესეთი მოლოდინიანი ნივთი, ეს არის ND ფილტრების სეტი, Shutter Collection, ND8, ND16 და ND32 GoPro-სთვის. ეს ძალიან გამიხარდა ხალხო, ნახე. ანუ ეს არის GoPro, ჩემი GoPro 6-ისთვის, racing drone-ზე, რომელსაც ვიყენებ და რომელსაც გამოვიყენებ, მისთვის არის ND ფილტრები, რომ ზეში გადანათებული არ იყოს GoPro-ს, ზოგადად ავტო რეჟიმში უწევს გადაღება და შესაბამისად ND ფილტრები აუცილებელია იმისთვის, რომ კარგი ხარისხის ვიდეო მიიღო. თან ძალიან მომწონს ეს ხარისხი, რაც აქვს. ფასი არ მომეწონა, სიმართლე გითხრათ, მაგრამ ინვიდენი ვიყავ. ეს ND ფილტრები ძალიან გამიხარდა, ეგრევე გავტესტავ, ქვეშას მოყვება Polar Pro-ს დოკუმენტაცია, რაღაცა ისეთი ხარისხიანად შეფუთული, მიშო ჩუმად იყავი. საწმენდი არა. ხარისხი ეტყობა კარგია ძალიან. არ შევწდარ ვარ Polar Pro-რო ვიყიდე. და რაღაცა ბარათები, რომელზეც ინფოები წერია, YouTube-ის ლინკები, აი, cinema series, სტიკერი და აღწერა, ესე ვთქვათ, შინაარსობრივად. ვარ ესე იგი video reduce shutter speed to cinematic levels. ანუ shutter speed-ზე მოქმედებს, არა დიაფრაგმაზე, while maintaining a low aperture. ხო, ანუ დაბალ დიაფრაგმაზე შატერის კონტროლს იმაშובה რა, არეგულირებს და ძალიან კარგია, ასე ვთქვათ, სწრაფი კადრებისთვის. Lifetime warranty. ხო, რა გადაო. Lifetime გარანტია აქვს ამას. რა ექნება რა, ქარხუმათა უნდა გაფუჭდეს, ეხლა თუ შენ არ გააფუჭეთ, იგი არ ჩადე რაღაცა, ვადა არ გაუგვა ეხლა და მომენტ გასაკვირით დიდად არ არის. ოკეი, ამას ჩავაბრუნებ. მოკლედ, ეს ND ფილტრები ბინას დაიდებს racing drone-ის ჩანთაში მე ეჭვება. და შემდეგი ამანათი, ეს არის Lexaris ჩიპი. ძალიან მარტივია. უბრალოდ ჩავაგდე მაინც card-ში იყოს რას ვიშლის. შესაბამისად, ესეც ეს. გადავალაგებ და გადავიდეთ შემდეგზე. Next. აა, დაიხვეწა, აღარ მესვრის, მიხვდა რომ ძიმია და შეიძლება თავი გამიტეხოს. და ცდილობს რომ აღარ ქნას. ოო, ალბათ მიხვდით რა არის? ვერა, მაშინ ჩავთოთ. და თვით 21 საუკუნის თანამედროვე ლამპა. ესე იგი, ვუყობოთ ჩარჩვის ხილაკი on და შეგვიძლია ვარეგულიროთ განათება. ეს მოკიდე პერსონალურად კირას, იმიტომ რომ ღამე რო იღვიძებს ხოლმე, რაღაც შუქის ამბავია და რომელი ოთახში რომელი შუქი უნდა დატოვო და ასე შემდეგ, სულ არის მაგაზე საუბარი. ხოლო ეს კი უბრალოდ შეგიძლიათ დატოვო ნებისმიერ განათების სიმკვეთრეზე და ესე ცოცხალი ლამპა გეყოლება სახლში. და სიგნალის ხელშეშლის ძალიან კარგი ისეთი სანახავია რა, განათება თბილი აქვს და ჩვეულებრივი ლამპა ასითფა შეგზნება, აი ახლა თბები, წამი. ეგ არის ჩაუწევ ცოტას, ორი დავიწე. ეგ არის ზუსტად. პლუს შეგვიძლია Bluetooth-ით დაუკავშირდე და ტელეფონიდან დააქონექტო, ტელეფონიდან შექმნა, ესე ვთქვათ, რაღაცა რეჟიმები დაუგეგმოროდი, შეიძლება brightness-ი აუწიო, ჩაუწიო და ასე შემდეგ, smart control-ი აქვს. მედიაში იძახიან რომ სანთლებად გამოიყენეთო, ბევრი იყიდეთო და რომანტიკულ ამბავშიო, თუმცა ჩემი აზრით ეგ ზანართული იქნება, იმიტომ რომ არც ისე იაფიღებს ახლა რომ რაღაცა ბევრი იყიდო, თუმცა ერთი კარგად გამოდგა. შემდეგი ნივთი. ეს არის, უკვე მივხვდი, რა თქმა უნდა, მე იმიტომ რაღაც განსხვავებული ფორმა აქვს, მაგრამ აბა თქვენ თუ მიხვდებით, სანამ გავხსნი. ესენი არის
საიდუმლო ამოხსნელია. განათების ნიუერის, რომელიც განათების მიმართულებით ძალიან ცნობილი ბრენდია. ფერადი ფილტრები, რომ კონდეს ფერადი განათება, ფერადი ბექგრაუნდი და ასე შემდეგ. Hey. Hey. ოღონდ რა თქმა უნდა ეს ესე არ ხდება ამის გამოყენება და ხდება აი ეს. ნახეთ. ლურჯი, ნახეთ რა ხელაცვლილებაა. ასე რომ შემდეგ ვიდეოებში საინტერესო ფერები გვექნება. ვარდისფერი. Hey. ცოტა სხვანაირია. წვანე. ესეც წვანე. მეტყობა? ეს უფრო მუქი ლურჯია თუ ორია? მუქი ლურჯი. ბევრად მუქი ლურჯი. სხვანაირი ყვითელი, უფრო სწორად სტაფილოსფერი იყო და ნარინჯისფერი იყო და ეხლა ყვითელია. აი ყვითელი. აუ რა კაია ეს, მაგრა გამიხარდა აქამდე სად ვიყავი. და ფარფლო. იასამნისფერი. მოკლედ, ძალიან კარგი შენაძენია, მე ვფიქრობ, ძალიან კარგ ფასი, იმიტომ რომ ფასი არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ ნამდვილად აღიარეს ძვირი, ძალიან იაფიღებს თან პარკია გადაკრული ბევრს, იმიტომ რომ დაიცვას. Cool. და დღეისთვის ყველაზე ბოლო ამანათი და ყველაზე მძიმეები ალბათ. გთხოვთ სცენაზე. ამათ გახსნა არ უნდა, მაგრამ ერთს გავხსნი მაინც. ესენი არის კომპიუტერის თან ნელა ვიტყვი რომ გავწელო. მყარი დისკი მოკლედ რა. დიდი სპეცოპერაციის შემდეგ გავხსენი Winchester-ის 5 და ესეც მყარი დისკი, რომელიც რა თქმა უნდა უსაფრთხოდ უნდა იმზაროს რომელმაც, იმიტომ რომ დიდ გზაზე მოდის. აი ყველა 5 გამოიყურება ესე. 4 ტერაბაიტიანი, ხო 4-ი შევუკვეთე. 4 ტერაბაიტიანი მყარი დისკი, მასალების შესანახად, ჩასაწერად, გადასამუშავებლად და ასე შემდეგ. ასევე ვიყენებთ აი ესეთ ძიმე რამეს, იმიტომ რომ შიგნით 4 ესეთი დევს. ჰაბია, რომელშიც ბევრი მასალები გვიწერია, მათ შორის ეს ვიდეოები, ვლოგები და ასე შემდეგ. და მოკლედ, ამ ჰაბში განთავსებულია ზუსტად 4 ესეთი და ვაპირებთ ესეთ რამეს, რომ გაგვესო მასალა ხო, რაღაცა ჯამში აქ არის 16 გიგაბაიტი ტერაბაიტი ვორსტები. შეგვიძლია გამოვიღოთ ეს ტოშიბას 4 ტერაბაიტიანები. რა თქმა უნდა, მასალა შევინახოთ, იმიტომ რომ ბევრს რაღაც რამას ვერ წაშლი და შენახო გჭირდება მასალის და ახალი ამ პლასმასზე გადავაწყოთ, რაც წინა აქვს და შევუშვათ იგივე ადგილას ძალიან მარტივად. მოკლედ, წავედი. ღამის 12 საათია, ეს ყველაფერი უნდა დავალაგო, დავახარისხო, ყუთები გადავყაროთ, ტექნიკა ჩავალაგოთ, ხვალ გადაღება და ასე შემდეგ. ამიტომ დროზე წავალე ხოლმე, მომავალ ჩართვამდე ნახვამდის.